ტოპოტიბი საყვარელი თაგუნაა. მაგრამ დღეს ცუდ ხასიათზე გაიღვიდა. მოდი, ეს საყვარელი ჯემპრი დაიცვი, ეუბნება დედა. თასეინად უნდა დაგეყვანა და გარეთ ცივაა. მე მაისური მიჩევნია, პასუხობს ტოპოტიპი. კარგი, თუ ჯემპრი არ გინდა, სათამაშოები მაინც არ აქ, სანამ სახლიდან გავალთ. მე არ დამიკრიე და არ ავალაგებ. ეს სათამაშოები ჯადოსნამ დაყარა და მას დაყრილი მომცოს. გაჯიუტდა ტოპოტიპი. დედა და ტოპოტიპი საყიდლები არიან, მაგრამ თაგუნა მაინც ჭირველობს. დედა, სათამაშო მიყიდე, ეხვეწება დედას. გიყიდიდი, მაგრამ სათამაშოებს რო არ ალაგებ. მიყიდე რა, არ ჩერდება ტოპოტიპი. სულ მიყიდე, მიყიდე გაიძახი. იცი რა, ძალიან ბევრი სათამაშო გაქვს. პასუხობს დედა. ტოპოტიპი უკვე კარუსელზე ზის და ჩამოსვლა აღარ უნდა. წასვლის დროა ტიპ, ეუბნება დედა. რამდენჯერ უნდა დატრიალდე ამ კარუსელზე, რამდენჯერ? უკვე საკმარისია. არ წამოვალ, ჯიუტობს ტოპოტიპი. ჯერ გოჭის კარუსელზე უნდა დაჯდე. დედა, ნაყიდი მიყიდე რა. ტოპოტიპი დედა თასზე ექაჩება. არა ტიპ, დღეს ბევრი ნაყინი ჭამე. სახლში რომ მივალთ, უნდა ვისადილო. ტოპოტიპი ეზოშია. ბურთი გვათხოვე რა. თხოვენ მეგობრები. ჩემი ბურთია. არ მინდა და არ გათხოვებთ. გაჯიუტდა ტოპოტიპი. გაბრაზებული მეგობრები მიდიან და მარტო ტოვებენ. ტოპოტიპი მიხვდა, რომ მარტო თამაში მოსაწყენია. ამასობაში დედამ ყველაფერი იყიდა და ტიპს ეუბნება: სახლში წავიდეთ ტოპო, მეზარება სიარული. ხელში ამიყვანე. ჭუჭუნდებს ტოპოტიპი. ხელში ვერ აგიყვან ტიპ. ნახე რამხელა ჩანთა მიჭირავს. ეუბნება დედა. მაშინ არ წამოვალ, მე და ჩუჩა აქ დარჩებით. როგორ იქცევი ტიპ? ქუთაში მარტო ხო ვერ იქნები, მალე დაღამდება. სახლში მამა გელოდება. ტოპოტიპი კი სადღაც გარბის. სად წახვედი ტიპ? ეძახის დედა. დაბრუნდი ტიპ, მაგრამ თაგუნა არ ესრულს მეს. სადღაც გაიქცა, დაიმალა. კარგი, დარჩი მარტო. მე წავედი, აფრთხილებს დედა. მაგრამ ტოპოტიპი არ გამოდის სამალავიდან. დედა მართლა წავიდა. ცოტა ხანში ტოპოტიპი სამალავიდან გამოვიდა და დაინახა ქუჩაში ბნელა. ტოპოტიპს ძალიან შეესინდა. ეს რა ხმებია? მეშინია, ფიქრობს ტოპოტიპი და დათუჩას ძლიერად ეხუტება. დედა, სად ხარ? ყვირის ტოპოტიპი. ისე ეშინია, სადაცა არ ჭირდება. დედა უკვე სახლშია დასული. მამას ფანარი უჭირავს და ტოპოტიპს პოულობენ. შეშინებული თაგუნა სოფლებს ეხუტება. როგორც იქნა, გიპოვეთ ტიპ, ეუბნებდიან გახლეული სოფლები. ბოლო ისინეთია. აღარ გაგაბრაზებ, კარგად მოიქცევი. სათამაშოებს დავალაგებ. მეგობრებს სათამაშოებს ვათხოვებ. ბევრ ნაყინსაც არ შეჭამ და საერთოდ კარგად მოვიქცევი. პირდება ტოპოტიპი. აბა ნახოთ როგორ მოიქცევ.